კი ხვავს, მაგრამ ეს რეისავე არ ხვავს, როგორც დანიშნული ტრანსპორტი. ტრას არ გვაქვს წესიერი. Ну, გევიაროთ ტრასა გვინდა. არ გვაქვს მეტპუნქტი, ექიმი ექთანი ხვავს სოფელში და პუნქტი არ აქვს. ბაღი არ გვაქვს ბავშვები რომ მივიყვანოთ და ვათამაშოთ. ჩვენ არ გვაქვს საბავშვო ბაღი პირობში მოვითხოვთ რომ იყოს ჩვენ სკოლაში მაგედა გქონდეს ასე როგორც ბავში. აწყალი არ არის და უშუალოდ არის რომ მომალი ჩვენია, აწყო თუ არა არ აწყალოს მომალი აუცილებლად იქნება ჩვენია, მის იმედი გვაქვს, მაგრამ არ ვიცი მამულოს საყვარელო შეროს გაყვდები, ველოდები ჩვენ მამულს აყვავებას. ასფალტი რომ იყოს უფრო ადვილია იმლიან ხალხი. მანქანა პრობლემა შეექმნება, წყალი არ ყავს. ექტანი არ ყავს, ექტანი. სოფლის ექტანი არ ყავს. არიან სოფელში ბევრი ბავშვები არიან ასეთი რომ ბავშვები ბევრი არიან, მაგრამ ბაღი არ არის, რომ მიიყვანო უფრო კარგად განვითარდება, მერე სკოლაში წინ წევლენ უფრო ადვილად ისწავლიან ყველანაირს, მაგრამ ზოგს უნდა, ზოგს არ უნდა ეს ბაღის გახსნა, რა ვიცი. არ არის ნორმალური გზა. რო ზავიდარია და წვიმს, აქ ბაღანა ვერ ამოდის, თუ არ ესვა მუხლებამის. Сол тлян тлапу. Мгавсо 8 შვილი. არანაირი ოჯახი, არანაირი სოციები არ ამაქვს. არც პენსია მაქვს, არც დახმარება მაქვს, არანაირი ფულადი შემოსავალი არ მაქვს. არა გვაქვს წლები, არც სარწყავი წლები გვაქვს ნორმალურად, დასალევი წლები შეეთოთ არ ამაქვს. ბაღნები მყავს და წყალს დასალევ წყალ ხან იმ მეზობიდან ზდავთ და იმ მეზობერთანაც ხან მოდის ახანარა და ძალიან გაჭირებულად ვართ.